მოგებული პროცესის შემდეგ აგრარული უნივერსიტეტი სასამართლოს კიდევ ერთი სარჩელით მიმართავს ამჯერად დავის საგანის საბანკო გარანტიის ვადის გახანგრძლივება, რომელსაც ეკონომიკის სამინისტრო უნივერსიტეტის განითხოს. კვირიკაშვილის უწყება არიზიარებს აუდიტორული კომპანიების დასკვნას, რომლის მიხედვითაც უნივერსიტეტს საინვესტიციო ვალდებულებები შესრულებული აქვს. შეწყვეტონ უკანონო ქმედებები, შეასრულონ სასამართლო გადაწყვეტილება. აგრარული უნივერსიტეტის რექტორი კვირიკაშვილის უწყებას ადანაშაულებს. დაპირისპირების მიზეზი ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილება გახდა. უწყება აგრარულ უნივერსიტეტს 400,000 ლარის საბანკო გარანტიას 4 თვით გაგრძელებას თხოვს. მაშინ როდესაც აგრარულმა უნივერსიტეტმა ეკონომიკის სამინისტროსთან დავა მოიგო, სასამართლომ დაამტკიცა, რომ საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით აგრარულმა 8 მილიონიანი საინვესტიციო ვალდებულება 30%-იანი გადაჭარბებით შეასრულა. სასამართლომ დაავალა ეკონომიკის სამინისტროს, რომ დაუყოვნებლივ აღიაროს ჩვენს მიერ საინვესტიციო ვალდებულებების შესრულება, დაგვიბრუნოს საბანკო გარანტია და აანაზღაუროს ის ზიანი, რაც უკანონო ქმედებებით მოგვაყენა უნივერსიტეტს. აგრარული უნივერსიტეტის სასარგებლოდ გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლომ ორი კვირის წინ მიიღო, თუმცა კვირიკაშვილის უწყებაში კომენტარს ამ თემაზე არ აკეთებენ. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კი საბანკო გარანტიის ვადის გახანგრძლივებას უნივერსიტეტის საინვესტიციო ვალდებულებებს უკავშირებს. სასამართლოს გადაწყვეტილება არ ჩაგვარებია და მას მე რაც ჩაგვარდება, მე მივიღებ გადაწყვეტილებას, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. აგრარული უნივერსიტეტს მიეწერა ახალი წერილი, რომელთაც მათ დამატებითი ინფორმაცია მიეწოდათ თავიანთ საინვესტიციო ვალდებულებებთან დაკავშირებით. ეკონომიკის სამინისტრო საბანკო გარანტიის გახანგრძლივებას ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნის საფუძველზე ითხოვს. სამაგიეროდ სამინისტრო არიზიარებს იმ სამი აუდიტორული კომპანიის მიერ მომზადებულ ანგარიშს, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ უნივერსიტეტმა საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით 8 მილიონის ნაცვლად 11 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მონაცემებით კი უნივერსიტეტში მხოლოდ 6 მილიონამდე ინვესტიცია განხორციელდა, თუმცა დოკუმენტში ისიც აღნიშნულია, რომ 11 შენობა ნაგებობა არ შეუსწავლიათ. ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებას აგრარული უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ლონდონიდან გამოეხმაურა. აგრარული უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთ სარჩელს შეიტანს.